Tesco-ს ინფორმირების კამპანიის ფარგლებში დღეს ბონის ქალაქობას Tesco წარმოადგენა ელექტრონული ტექნოლოგიები. აღსანიშნავია, რომ აქტიურად უკვე ჩართული და დაინტერესება დიდი იყო მოქალაქეების მხრიდან. დეტალურად გაიარეს ყოველ პროცედურა. Practicaș გამოსცადეს ელექტრონული ტექნოლოგიებით როგორ უნდა მისცენ უბანზე ხმა. Გავეცანი არჩევნებთან დაკავშირებულ თითოეულ აპარატს ტრადიციული წესებისაგან განსხვავებით, აი დღევანდელი ასეთი ტექნოლოგიებით ბევრად უფრო სწრაფია, თითოეული ამომრჩევლისათვის არის მისაწვდომი და საიმედო. Დღეს პირველად გავეცანი ამ ტექნოლოგიებს, ძალიან პრაქტიკული არის, მარტივი არის. Tesco-ს თანამშრომლებმა ამიხსნეს რამდენად სანდო არის ეს აპარატები და მართლაც რომ ისაღებია. დღეს გავეცანი Tesco-ს მიერ წარმოდგენილ ელექტრონულ ტექნოლოგიას. თითოეული დეტალი გავიარე პირადად, ძალიან მომეწონა, ძალიან გამიადვილდა ხმის მიცემა.